ეხლა ჩემი ფიქრები მომავლისკენ გარბიან. დამიჯერეთ ქართველის ყველა ფიქრი დარდია. ციმბირისკენ წასული ვარ ნამცეცი თაობის უბედური ეპოქის მდგმური არარაობის. ავი დროის ტუსაღი, სისასტიკის მთხრობელი დროის უკუღმართობის ყინვით გაუთბობელი ქრისტეს ასაკს მიმდგარი გონებაა დარღვეული. ერთ დროს სხვისი ტუსაღი, სული გადარეული თავს ვიმართლებ. ასეთი ბედი ჭედა დროებამ ცხოველივით გამქონდა ნაცრისფერი ცხოვრება. ეხლა ვხვდები ყველაფერს, მაგრამ არის გვიანი. ყურთან ღმერთის ხმა მესმის, შენ ხარ ადამიანი, სინანულის ჭამს განცდა, ყველა ნამოქმედ არის. მინდა სული გავრეცხო, ღმერთის ვიყო მხედარი, მაგრამ ერთხელ დალაქულს ვეღარ ვშველი გონებას. უბადრუკი ცრემლები, აი ჩემი ქონება, ზამთარია ჩემს გულში, სევდისფერად მთოვარი, აი ჩემი მეფობის ოქროს მონაპოვარი. ეხლა ვხედავ ავსა და სიკეთეში სხვაობას, ხო და გემოდარებით ჩემს მომავალ თაობას, უფლის კვალზე იარეთ, ნაცვლად ძმათა ომისა, მორჩილებით შეაღეთ კარი ამბიონისა, გონება არ დაუთმოთ ცოდვას ფიქრად მოწოლილს, ბოროტებას ნუ დარგავთ, ჩაიხუტეთ ობოლი, რწმენით მამა პაპური და ხათქუნეთ თასები, კაენს ნამოქმედარში ნუღარა დაემსგავსებით, სულ ცოდვა გამოგლიჯეთ, ყური კეთილს ათხოვეთ, საქართველოს დიდები ჟამი მომიახლოვეთ, გახსოვდეთ რომ ამ ქვეყნად არ არსებობს პირადი, ლუკმა გაუნაწილეთ, მიუსაფარს მივარდნილს ჭეშმარიტი გზის მკვლევად, ერთი გქონდეთ კომპასი, სადაც სიყვარულია, სადაც გიხმობთ მოყვასი, გონაბნეულ ასულის დევნა არის საცდური, ჩანასახში ჩაკალით საქმე არაკაცური, პატიების მომთხოვნელს მუშტებს ნუ მოუღერებთ, ტყუილს ნუ გაამეფებთ, ნამდვილ გრძნობებს უმღერეთ, კუპრის ტრფობში ჩაფერფლილს გამაგონეთ ძახილი, სამშობლოსთვის ნალესი დამანახეთ, მახვილი ჯოჯოხეთის ქვესქნელში გამაგონეთ ჩავლეგო, მინდა სულმა ქართულმა საძორენი წალეკოს, მჯერა მე იმედება რომ გოლგოთას გავივლით, ქართულ სულსაც დავანთებთ ცაზე, ჩირაღდანივით არ დაკარგოთ ოღონდაც ძლიერობა, ერთობა ერთმანეთის სულისთვის უფალს თხოვეთ შენდობა, გულით მიუსამძივრეთ სევდას, ცრემლად ჩამოშლილს, სუნთქვა გადააფარეთ დედის ხელებს გათოშილს, დამანახეთ ქართველი ერი როგორ აშენდა, ჩამომძახეთ რომ დილა ბედნიერი გათენდა, მამაპაპის ნასისხლად ფუჭად არ ჩაუვლია, რომ ქართველის მოჩურნე ყველა დამარხულია, გუნდმა იადონების გული შემომინგრიოს, ვისაც შური აცოცხლებს, შურიც იმან იძიოს, თქვენ კი მიტევებასთან მოახდინეთ თანხვედრა, დამანახეთ ბოროტი მადლმა როგორ გახედნა, რაღა გითხრათ, მიწა ვარ, სხვა რამ არ დამრჩენია, აწმყომ ჩვენ არ გვიწყალა, მომავალიც ჩვენია. აი ესე.